გამარჯობა მეგობრებო, ეს წინა ვიდეოები რაც ხდებოდა, წინასწარ მქონდა ჩაწერილი, იმიტომ რომ ქალაქში არ ვიყავი, გუშინ მოიგო ბარსელონა. გუშინ? არა, გუშინ წინ უკვე. უკვე გადაცდა, უკვე თენდება. ხო და ესე ბედნიერად გავხდით ჩემპიონები ელ კლასიკოში გამარჯვებით. გილოცავთ ყველა ბარსელონას გულშემატკივარს. დღეს ვართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. წინა ვიდეოში კი მოვიგე ეს სკინები, მაგრამ ამ სკინებს შევინახავ ეხლა რამოდენიმე დღეში ახალი ისე უნდა დავამატო, რა ქვია, გათამაშებაში, აი აქ. ახალი სკინები უნდა დავამატო, მეც უნდა გავიტანო რაღაც სკინი, ასე რომ შევინახავ და მხოლოდ $1000 გვექნება დეპოზიტზე. ვნახოთ დღეს რას ვთქვი, დაალაიქეთ ეს ვიდეო, რა გამოიწერეთ, პრომოკოდი არის ჩემი ზერონო, აი აქ უნდა გამოიყენოთ და როდესაც ამ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეცემათ 10%, 50 ცენტს გაჩუქებთ მის პირველად იქნებით საიტზე და გვაქვს გათამაშება. რატომღაც მე მეგონა, რომ ამ 64 დღეში ეს სკინი გათამაშდებოდა, მაგრამ არ გათამაშდა. ახალ სკინებს რო დავამატებ, იმედია მალე გათამაშდება ყველა სკინები. ხო, რამოდენიმე სკინებს დავამატებ, მოკლედ. ხო. კაი, სანამ кейსების გახსნას დავიწყებ ეხლა. ხო, ეს არ მithქვია აქ, რომ $10 არის დეპოზიტი მინიმალური საჭირო რომ სკინის გათამაშებაში მიიღოთ მონაწილეობა. თუ დაადეპოზიტებთ $10, მიიღებთ 10% ზემოდან, 50 ცენტს გაჩუქებთ მის პირველად იქნებით და გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას, რომელიც თამაშდება რენდომად, ანუ დეპოზიტზე რა შეიძლება მოიგოთ. კაი, ეხლა სანამ кейსების გახსნას დავიწყებთ, პირად სვაპზე რა ხდება პირად სვაპზე? შეგიძლიათ სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ცოტა რომ მოგვიზდეთ რაღაც სკინი გადაცვლით სხვა სკინში. ან თუ აღარ გინდათ სკინი, გაყიდეთ და გააქეშებთ. ტრეიდზე გვაქვს და ან შეიძენთ სკინებს, თორიც არის. ტრეიდზე არის 35%-იანი ჩემი პრომოკოდი. აგერ ბონუსად 35% დაგერცხებათ პრომოკოდ ზერონოზე. კარგი, მოდი ეხლა დავიწყოთ აი ჩემი 225 დოლარიანი кейსით, რომელმაც წინა ვიდეოშიც და იმის წინაშიც და ზოგადად ბოლო რამოდენიმე ვიდეოში ბევრი რაღაცები იყადრა. აბა ეხლა ვნახოთ რას იზავს. აქ გაჩერდი ძვირია, ეს არაა ძვირი. 109 დოლარი. ხო, 109 დოლარი თუ დააგდო ამან, ეს მინდა სამი ცალი. სლეიტი დაგვიგდო. 45-ში რამდენი? ვა. თითქმის 40, ანუ თითქმის თავისი თავი ამოიღო. აბა ეს გავხსნათ ორი. აუ ეს ტელეფონი რო იმას დავავლენ, კი აღარ ითიშება ჩემ. მეთქი რა ხდება? ეგა 59 დოლარი დავაგდეთ 60 დოლარში აქ. აბა აქ ორი. აი გინდათ ძალიან მაგარი რაც გავაკეთო ეხა? ეხა ნახეთ. აი ამ кейს, აი ამ кейს გავხსნი, აი ამით, უბრალოდ ამით ერთ ცალს და დავაგდებ რამე სასწაულს. არ დაგვიგდო არაფერი სასწაული ხალხო. 14 ცენტი დამიგდო. ერთი შანსი ხო არ აი ეს რა ღირს? გავხსნათ გინდათ ეს? დავაი, მიდი მაგ, აი ეს დამიგდე ოღონდ. ყველას ხო ერთნაირი შანსი აქვს. რამე ნორმალური დააგდე რა, უ. რა ის 47 ცენტი, ეს სულ ლელი ხო არა, რატო? ერთ წამი ამის გარეშე რამდენი პროცენტი აქვს? 8. ყველაფერს 8 აქვს, ამის დედა ვატირე, ამ кейსში მე აღარ შევალ. კარგი, ესე თუ მოხდა ყველაფერი, ჩვენ უნდა გავხსნათ divine ორი ცალი. ეს რა ღირს? ო, ეს კაი ხარისხი დაუგდია. მშვენიერი divine-მა თუ დააგდო, infernალი არ დააგდებს. ასე რომ infernals შევშალ და ეგრევე ლაქშერი გავუშვათ ერთი და ლაქშერში კაი ხარისხი გეხვეწები, კაი ხარისხი გეხვეწები. აუ რა 233 დოლარი. ყველაზე ბანძი ხარისხი დამიგდო ხალხო. 0.68% აქვს შანსი და ყველაზე ცუდი სკინი დამიგდო. კაი, ჩემი საყვარელი кейსი. ეს დიგლი გადავა დიგლზე, ეს დიგლი მეგონი ძვირი ღირს. მინიმალური არის. შემეშალა, ეგ დიგლი სხვა დილგლში შემეშალა აშკარად. 160 დოლარი, რაში დავხარჯო? აბა ანარქია, ანარქიაში ხო ის ხო არა, ანარქია ის არ არის. მოდი ორი ცალი ანარქია გავხსნათ. ვაიმე ძალიან ცუდი ინფორმაცია მაქვს ხალხო. ხმები არ ისმოდა ხო? ნაუშნიკებში რო ვზივარ მე აქ. რაღაც დატრიალების და რაღაცეების ხმები არ ისმოდა, მაგრამ არა უშავს. ჩემი ხმა ხო გისმოდათ. ეხლა იმის ხმებსაც გაიგებთ, რა ქვია, ამის დატრიალების. 60 დოლარი მაქვს, კაი, 60 დოლარი გავხსნი 60 დოლარიანი кейსს. ბისტს. ხო ის ხო არაა შემთხვევით ეს, არა ეგ არა, მაგრამ ნუ ამ დილს ყველაზე დიდი პროცენტი. კაი, ეს AWP, კაია. ნეონოი რაღაც 94 დოლარი. მშვენიერი 34 დოლარიანი პროფიტი იყო, კაი, იდეალნი. მოდი აბა შუა გავხსნათ 2 დოლარი. წავედით აბა გრეიდში 100 დოლარამდე, 100 დოლარის რაღაცები მქონდა რა, იქ რაღაცები ძვირიანი ცოტა დავაგდე. აი რამდენი დავაგდე? სადღაც 5600, 4600 მქონდა. არა. 5400 მქონდა. არ მახსოვს რამდენი მქონდა. რაღაცები დავყარე. აი წამო აპგრეიდში, კაროჩე. ეს რამდენი დოლარია? 240. 2x მარჯვნე. შენ ნახე რა სწრაფად დატრიალებ ბიჭო. რაღაცა ძალიან აღარ მომწონს ამის ტრიალი მე აქ. ეს ხომ არა, ეს არა. მე დავაგდე 200 რაღაც დოლარიანი ეს. დავაგდე, კიდე რა დავაგდე? აქედან არაფერი არ დამიგდია. აქედანაც არაფერი, არა, აი ეს დავაგდეთ. 154 დოლარი, კაი, მოდი ჯერ 154 დოლარი გავა 2x-ოთ. ხო, ეს წამოვიღეთ. ეს წამოვიღეთ. ეს და ეს ჩვენ რო გავუშვათ ეხლა 1000 დოლარში. აი ეს და მარცხნივ დავაგდოთ. კარგი რა. 150 დოლარს დავაპგრეიდებ კიდე. კაი ბიჭო, მიღადავები, რანაირად ტრიალებს ეს თო. აღარ მინდა, წავაგე, კიდია. მადლობა იმის უყურეთ ამ ვიდეოს. ცოტა ნერვები მომეშალა, თან ვერ გავიგე რას ვაკეთებდი. ხალხო, ამ სკინებს იმიტომ არ იმოშვები ეხლა, რომ უნდა გადავცვალო სხვა სკინებში. და გათამაშებაში ჩავუსვო, ასე რომ მინდა რომ შევინახო. რაღაცები კი დავატრიალეთ ეხლა, მაგრამ ნუ ვერ დავაპროფიტე, არა უშავს. ასევე არ დაგვაწეს რომ გათამაშება გვაქვს, ჯერჯერობით ხოლო ეს შემდეგ ვიდეოში იმედია უკვე ახალი სკინები გვექნება. ხო და დღეს დაგემშვიდობებით. პრომოკოდი ზერონო არ დაგავიწყდეთ. აბა თქვენ იცით, ბაგა.